მოგესალმებით, დღეს მოვამზადოთ ჰოთ-დოგები. დამეთანხმებით, რომ ჰოთ-დოგი გემრიელი რო გამოვიდეს, პირველ რიგში ჰოთ-დოგის პური ფუნთუშა უნდა იყოს გემრიელი. ამიტომ ამ ფუნთუშებს გამოვაცხობთ სახლის პირობებში. ცომის მოსამზადებლად გავცრათ 550 გრამი ფქვილი, 2 კვერცხი, 100 გრამი მაწონი ან კეხირი, 50 გრამი კარაქი, 200 მილილიტრი თბილი რძე, 5-6 გრამი საფუარი, ამდენივე შაქარი და 1/3 ჩაის კოვზი მარილი. საფუარი გავააქტიუროთ, ამისთვის თბილი რძე ჩავასხათ თასში, დავამატოთ საფუარი, შაქარი, რამოდენიმე კოვზი ფქვილი, გადავურიოთ და დავტოვოთ გასააქტიურებლად. ცალკე თასში მოვათავსოთ კვერცხი, დავამატოთ მარილი და ცოტა გავთქვიფოთ. მე გამოვიყენე მაწონი, რომელსაც დავამატე ჩაის კოვზის წვერით სოდა. მაწონი დავამატოთ კვერცხის მასას. ჩვენი საფუარიც გააქტიურდა და ესეც დავამატოთ კვერცხიან მასას. დავიწყოთ ფქვილის დამატება. ჯერ გადავურევ კოვზით. ნაწილი ფქვილი მოვაბნიე დაფაზე და ცომი გადმოვიტანე მოსაზელად. ცომი შეგიძლიათ მოზილოთ ცომსაზელში ან შიგვე თასში. გაცრილი 550 გრამი ფქვილიდან ცომისთვის გამოვიყენებ 500 გრამს და 50 გრამ ფქვილს დავიტოვებ საჭიროებისათვის. ცომის ზელვაში დავიწყებ კარაქის შეზელას. კარაქი უნდა იყოს ძალიან რბილი. ასე ცოტა გავათხელებ ცომს, გადავუსმებ ნაწილ კარაქს და გადავზელავ. კარაქს გადავუსმებ რამოდენიმე პორციად და კარგად შევაზელ. საბოლოოდ მოვზელავ კარგად ცომს, გამომივიდა აი ასეთი ცომი. ცომი მოვათავსე ზეთწასმულო თასში, ზევიდანაც გადავუშვათ ზეთი, გაუკეთოთ საჰაერო, დავაფაროთ და დავდგათ თბილ და მყუდრო ადგილას გასაფუებლად. როგორც გითხარით, გამოვიყენე 500 გრამი ფქვილი და აქვე მაქვს ეს 50 გრამი ფქვილი, რომელსაც გამოვიყენებ ჰოთ-დოგების მოსამზადებლად. დარჩენილი 50 გრამი ფქვილი ცოტა მოვაბნიოთ და გადმოვიტანოთ ჩვენი უკვე გაფუებული ცომი. ცომი ავწონე და გამოვიდა 942 გრამი. ჯერ გავყავი 2 ტოლ ნაწილად, მერე თითო ნახევარი ნაწილი გავყავი 7 ტოლ ნაწილად. თითო გამოვიდა დაახლოებით 67-68 გრამი. ესენი სათითაოდ ამოვაბურთავოთ, ასე თავი მოუყაროთ შუაში ცომს და დავამრგვალოთ. დავამუშავე მეორე ნახევარი ცომიც, ესაც გავყავი 7 ნაწილად, სულ გამომივიდა 14 ძალი ცომის ბურთულა. ყველა ამოვაბურთავე და დავაფარე. ავიღე ერთი ცომის გუნდა, რომელიც პირველად ამოვაბურთავე. თითების დახმარებით ცოტა ესე გავაბრტყელოთ და მივცეთ ესეთი ფორმა. ერთი გვერდიდან ამოვკეცოთ, ჩავამაგროთ, კიდევ ერთხელ ამოვკეცოთ, ეხლა მეორე გვერდიდანაც ასე ორჯერ გადმოვკეცოთ და ეს ორივე მხარე ერთმანეთთან მივაწებოთ. კარგად ჩავამაგროთ. ცოტა გადავაგოროთ და მივიღეთ აი ასეთი ჰოთ-დოგის პურის ფორმა. ასე მოვამზადოთ სუყველა, ვეცადოთ, რომ ყველა იყოს თანაბარი ზომისა.
მე მოვამზადე ისეთი ზომისა, რომ საცხობზე ესე ორ-ორი დამეტიოს და ეს 14-ვე მოთავსდეს ერთ წყობაზე. ჩამოვამწკრივოთ საცხობზე და დავაფაროთ. დავტოვოთ, დავასვენოთ, ნახევარი საათი მაინც უნდა ცოტა ამოფულდნენ. უკვე ასე ლამაზად გაფუებულები შევდოთ საცხობში და გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე. 20-25 წუთი უნდა შეწითლდნენ. გამოდის აი ასეთი სასწაული ჰოთოგის ფუნთუშები, ეს ცხელ-ცხელს გადავაფაროთ სამზარეულო სტილო, რომ ცოტა შეგრილდნენ. გამოდის აი ესეთი ფუმფულა არომატული ფუნთუშები, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ისინი ძალიან მოგეწონებათ. მე ყოველთვის სახში ვაცხობ ასეთ ფუნთუშებს. ეხლა უკვე შეგიძლიათ მოიმზადოთ ჰოთ-დოგები, ან ჩაალაგოთ კონტეინერში, ან ცელოფანში და შეინახოთ მაცივარში, ინახება საუკეთესოდ. ასევე შედგათ საყინულეში და როცა დაგჭირდებათ, მაშინ მოიმზადოთ ჰოთ-დოგები. ეხლა კი მოვამზადებ ჩვენი ოჯახისთვის საყვარელ ჰოთ-დოგებს. ჩვენ ძალიან გვიყვარს კორეული სტაფილო. მოთუშული ისპანახის ფურცლები, წითელი ბულგარული, რა თქმა უნდა კეჩუპი და მე მოვამზადე ცეზარის სოუსი. რომელიმე ძეხვეული და საერთოდ ჰოთ-დოგი შეგიძლია თქვენ შეკასმოთ თქვენი სურვილით. ჰოთ-დოგის ფუნთუშა გავჭრათ შუაზე და კეცზე ან ღუმელში ცოტა შევათბოთ. ერთ ჰოთ-დოგს მე მოვამზადებ მწარე მდოგვით, რომელსაც გადაუსვენ ძალიან ცოტას. მეორე ჰოთ-დოგს წავუსმევ ცეზარის სალადს და თანმიმდევრობით მოვალაგებ ჩემ პროდუქტებს. გამოვიყენე ძეხვი მონადირული, რომელიც შევაწითლე ცოტა და რა თქმა უნდა მოვასხამ ზევიდან ჩვენ საყვარელ ცეზარის სოუსს და კეჩუპს. გამოვიდა ასეთი უგემრიელესი ჰოთ-დოგები. იმედი მაქვს, რომ ძალიან მოგეწონათ რეცეპტი, ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ, დაგვიკომენტარეთ. ჩვენ კი ახლა დაგემშვიდობებით, შევხვდებით ახალი რეცეპტით და იქამდე კი ბედნიერ დღეებს გისურვებთ.